ბატონო სახელმწიფო მდივანო, თქვენ თანამედროვე ეპოქის ყველაზე კატასტროფული საგარეო პოლიტიკა აწარმოეთ. როდესაც ჯო ბაიდენი პრეზიდენტი გახდა, მან მემკვიდრეობით მშვიდობიანი და განვითარებისკენ ორიენტირებული მსოფლიო მიიღო. ჩვენ ახლა ორი ერთმანეთის პარალელური ომი გვაქვს. ერთი ევროპაში, რომელიც მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ყველაზე მძიმე შედეგების მომტანი გახდა ამ კონტინენტზე, ხოლო მეორე ახლო აღმოსავლეთში, რომელიც ყველაზე სისხლიანი ომია რეგიონში ბოლო 50 წლის განმავლობაში. მიმაჩნია, რომ ორივე ომი გამოწვეული იყო ამ ადმინისტრაციის სისუსტით. თქვენი საგარეო პოლიტიკა ეჭვგარეშეა, რომ ეწინააღმდეგება იმას, რაც ამერიკის რაციონალური საგარეო პოლიტიკა უნდა იყოს. ჩვენს მეგობრებსა და მოკავშირეებს ბაიდენის ადმინისტრაცია მუდმივად უტევდა და ასუსტებდა, ხოლო ჩვენს მტრებთან პირიქით, ურიგდებოდა და მილიარდობით დოლარს აძლევდა მათ, ვისაც ჩვენი განადგურება უნდა. Has flowed billions of dollars to the enemies of America who want to kill us. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.